მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყოლებმა შექმნეთ რაგბის მოყოლებისათვის. დღეს გვექნება ინგლისის 20-მდელებთან ორ მატჩიანი სერიის განხილვა, რომელიც ერთი წავაგეთ, ერთი მოვიგეთ, მაგრამ საერთო ჯამში ანგარიშ სწავობით 4 ქულით აღმოჩნდით წინ. კი, თუ შეიძლება ესე შევადაროთ და სერიაში გამარჯვებული გამოაცხადოთ ორი თამაშის ჯამით და ქულების შედარებით, მაშინ გამოდის რომ ეს სერია მოვიგეთ. მოგესალმებით. ხედავთ აქ დღეს ჟორო კონსტუმრად, ლუკამ დაქტორა. და ორივეც შეფულებაში წავიდა და მეც მომიწია მოსლა რეზერვის ხმას, ასე თქვა. ჩვენ საგერ როგორც მარკაფა დავაყენეთ თავიდან, ხო? როგორ არის როტაცია თავიდან პირველ გასვლის თამაში. ხო, გასვლის თამაში, აი როგორც პროდეორშია დამკვიდრებული, გასვლის თამაშზე აგერ შორა მოვიყვანეთ. კაი, მოკლედ დავიწყოთ, დავუბრუნდეთ თემას. თავი თემა არის ჩვენი ტესტები ინგლისთან. ხო, დავიწყოთ ალბათ პირველი თამაში, როცა ასე თქვა, თუ ჯერ თქვა შემადგენლობაზე თქვა, თუ ინგლისეგის სტუმრებმა ინგლისემა დააყენეს აბსოლუტურად, აი მათ საუკეთესო შემადგენლობა, ის შემადგენლობა, რომელიც ეთამაშა 6-0-ზე ბოლტურში საფრანგეთს გასლოზე და ის თამაში მოიგეს და ისინი ჩემპიონები გახდნენ 6-ი არის, აი მოკლედ საუკეთესო გუნდით. ნუ ჩვენების შემადგენლობა იყო ცოტა ასე თქვა, გადახალისებული პროტაცია, ძალიან ეს შერეული შემადგენლობა, როგორც ხდება ხოლმე შარშიანც ესე იყო თუ პლუს რამდენიმე მოთამაშე ჯერ კიდე არ იყო ჩამოსული კლუბების გამო, ესე ვთქვათ, ინციდენტში მოიაზრდება ზოგი ტრამვები, რა თქმა უნდა. კი, და მოკეთ პირველ თამაში ასევე თქვას, არათუ წავაგეთ, წაგებ ერთია, საერთოდ გულწი არ ქონია, არც დგინახავს. ყველა კომპონენტი რაში შესაძლებელი იყო, რომ დავჩაგრულიყავით, დავიჩაგრეთ, ხო? სტატიკა იქნებოდა ეს, დერეფანს საერთოდ ვერ ვაგდებდით, ჩვენ დერეფნებსაც ვერ ვიგებდით და რავი, ახაც ერთხელ თუ ორჯერ მოახერხებს მარტო იმათ 22-ში შეცვლა და მოკლედ აი ჯან იყო კატასტროფულად დიდი სხვაობა. ხო, ჩვენ შერკინებიდან ემეტად ბურთი ვერ გამოქონდა. არა, იყო 10 მეტრი უკან, 5 მეტრი უკან. ჩვენ შერკინებაში, ანუ ესეთი ამასაც სხვათაშორის 3 მინუტი, ხო, ანუ არც მახსენდება, მაგრამ მარტო ჩვენ ნაკრებზე კი არა, რაღაც ესე რომ საკუთარ შერკინებაში ესე უკან, თან ყველა შერკინებაში ესე, ანუ ვერც სტრაფი შეგდება მოახერხეთ, ვერც ვერაფერი. ნუ საერთოდ არის ხა, ანუ ისიაც ხა არა ვარ ჩვენის გუნდი, რომ წერერთან დიდი ბურთის ფოვები კონდეს, ხო, მაგრამ პლუს საერთოდ ყველაფერი დავკარგეთ და უმეტეს ეს ფორმაციის ნაკლები განსაკუთრებით ბოლო წლებში არის დგას რაზე, ხო, ამ სტატიკურ ფაზებზე შეჭერინება მოლი, ხო, მოლი და ეს თუ არ გამოვიდა ამ ნაკრებს გამორიცხულია, ხო, როგორ შეიძლება ეთამაშოს ისეთ გუნდს როგორც ინგლისი. კი, და სხვაობა იყო აბსოლუტურად ყველაფერში და რავი, ხა უფრო ინგლისელების ფებრალი იყო, რომ უფრო დიდი ანგარიში ვერ დააფიქსირეს და ნუ პლუს ეხლა ახლო თამაში მიუხედავად იმისა, რომ კონტაქტს ვაგებდით, ხო, აი თქვა მორკინალების ჯახს ვაგებდით, მაინც რაღაც ესე დიდგორი და ის მაინც ქონდა და ეს სული ბოლომდე არ დაუკარგეთ ეს ჩვენი რაც არის თავგანწირვის, მაგრამ ნუ საერთო ჯამში ხა მაინც მოგვერივნენ. კი, კი, მაგ მიმდინარეობაში მე ვიტყოდი 5-0 გაუშვით, ხო? 5-0 იყო მინიმუმი, აი მაგაზე ცოტას გაშვა, ფიზიკა შეუძლებელი იყო, ანუ სულ ჩვენ ნახევარზე იყვნენ, სულ ბურთით იყვნენ, მაქსიმალურად ცოტა გაუშვით რა, ანუ ხო, და გამორჩეული მომენტებიც ფაქტიურად არაფერში არ ქონია, არც ერთ დეტალში, ვერც ხაზმა, ვერც ფორვარდებმა ფაქტიურად ვერაფერი ვერ გავაკეთეთ იმ თამაში, ხო, იქ ის ლეთილელ რას დავდეთ იქ მორკინალმა გაჭრა მაშინაც და ნუ მერე მოახერხეთ უკვე აი ყედამიეძალეთ დასრულება, სხვა მეტი მაგ თამაშზე რა ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. ხო, იყო აქ ისა მაინც თქვა თუ თამაშის მერე დაიდო, ხო, ვიდეო კლასონი მიმართავდა რაღაც, ან მაინც ყურებ ჩამყული არ ყოფილა რაღაც გამხნევა, მოკეთ ბიჭები გამხნდნენ და 5 დღის მერე გონდა უკვე მეორე თამაში და რა თქმა უნდა ეს სპორტის მთავარი პრინციპი რაც იყო და ეს საერთო მთავარი პრინციპი, შენ წაგება თუ მოგება იქ უნდა დატოვო, ხო, დამთავრდა თამაში, სულ არ არის შუა, შენ ცულად ითამაშე, როგორი თამაში ის აღარ უნდა გახსოვდეს რა, ის მარტო უნდა გაანალიზო მეტი არაფერი. კი, თავის იმითი არ უნდა იცხოვრო, ხო, და პირდაპირ თქვათ რომ რაც თამაში მოხდა ხო ცოტა არის, რავი, მოხერხება უნდა და მაგას ორივე გუნდის მხრიდან მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ხა თან თამაში რო დაიწყო, ხა თავიდან თითქოს ჩვენ მივეძალეთ იქ კონტაქტს არეში, ისე ვერ დავჩაგრეთ, ბოლო-ბოლო ჯარემა გავიტანეთ და ეგრევე მივიღეთ ლელო ჩვენი, ხო, კიკოფი ვერ ავიღეთ, ნუ კიკოფებს მე ცალკე შევეხოთ, კიდე კიკოფი ვერ ავიღეთ, 5 მეტრიანში გადავედით აუჩი და მაშინ მე დაგვალელობეთ და მერეც კარგად მოგვაწვდნენ, მაგრამ თითქოს დაუდექით პირველ ტაიმში და მერე თვითონაც დაიწყეს შეცდომების დაშვება ინგლისელებმა და ეთყობა, აი მე ვფიქრობ, რომ ამან ცოტა მაგათი მორალი გატეხა.
ხა რა, იმიტომ რომ იქ ერთი დაკიდებული დაუვარდათ, მეორე დაკიდებული, მე ჩვენ დაშვებულ შეცდომას ხო ცირეკიძემ ჯარიმა რომ კიდეზე ვერ გადაიტანა, მაინც ლელო დაუვლეთ იმ ეპიზოდიდან და რაღაც მე მგონი რომ ცოტა ყურები ჩამოყარეს ან დაიბნენ ვერ მიხვდნენ რა ხდებოდა. ხო, ვთქვათ მაინც ვახსენოთ ხა რომ ანუ აუცილებლად ვთქვათ ის რომ ჯერ ინგლისმა ესე იგი შემოგვიგულ შევეხოთ ამ მეორე თამაში ანუ ჩვენ ანუ ფაქტიურად ანუ იმ ტრავმების გამო რაღაც არ მოგვცემ ის საშუალება რომ ვთქვათ ის მოთამაშე ვინც მოიაზრებიან ძითაჭი ისინი დაბრუნებული იყვნენ. კი ანუ ვიღაცები გამოვაგდნენ კიდე ვიღაცები კიდე გამოვაგდნენ კიდე ანუ რაღაც ვთქვათ რომ ასე შემოგვიგულ გავზიერდით და რაღაცა არა არანაირად და ახლობით იგივე დონის შემოგვიგულ იყო ხოლო ინგლისმა რა თქმა უნდა გადაახალის ან თუ დააყენეს მარკაპას ბიჭები ძითაჭი უფრო დაატრიალა ესე ვთქვათ შემოგვიგულობა თავისთავად ეს ნაღდადესია მაგრამ მან დაატრიალებს მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არის ის რომ მაინც უნდა გავითვლეს რომ ინგლისი ესე პირველივე წუთებიდან მაინც პრაგმატული თამაში არ ითამაშეს ანუ მაგ თქონდათ უფრო აქცენტი ხელი თამაშზე რაც ბურთის წამოღებას თავზე ხელაღებული რაღაც ხო სულ გაკი აი პირველივე ჩვენ ჯარიმა მოიპოვეთ იქ თავის პირველივე წუთებზე და იქ გადავიდნენ თავში და იქ ვაწუხეთ მე აი კიდე მიძლეთ რაღაც ანუ იჯარიმა სატო მოუვიდათ ხო რომ ზემდად გაათამაშეს ხელით ანუ ხო ზემდად ფურთაობდნენ მოკლედ ანუ პრაგმატული რაგბი ეს თქო ეს დაღლა თავთამაშიათ რა და ანუ ჩვენს ახლა ჩვენი მიღებული შანსები გამოვიყენეთ ხო იქ პირველ ტაიმში ჯარიმები ურტყით და სხვაობა გაუზარდეთ და ანუ მეორე ტაიმის დასაწყისში ხა ის მოლით რო დავდეთ ლელო უკვე ხა ისეთი სხვაობა დაფიქს ხა 18 ქულით გავედით მაშინ წინ და ხა უკვე იძულებულები გახდნენ ყველა ვარიანტი უნდა გაერისკათ და პლუს ეთყობა ფსიქოლოგიურადაც აიჭრნე რა იმიტომ რომ ფაქტიურად მეორე ტაიმის 20 წუთი ხო საწყისი 20 წუთი ფაქტიურად ინგლისის მოედანზე არ იყო ჩვენ ვიყავით კი რაღაც მოთამაშეც სისულაზე გაიგდო თავი რაღაც მოთამაშე მაგრამ ხო რაგში შევიდა გვერდი და და მე გო წამოარტყათ რაღაცა ჩვენ მოთამაშეს და ხა ხო ანუ მოკეთებდი რაღაც აიჭენდა ჩვენ რა შემეთქოს პირველ ტაიმშიც ხო ანუ რაც ორივე თამაში ასე გაჩანდა რა თქმა უნდა ტექნიკურად აი კატასტროფულად ჩამორჩებული ხო ინგლისი ჩვენი ორიგინალები ხაც მოთამაშეები ანუ იქ იმათ ყველას შეყავს ხელით ესე ინტერვალები ესენი ანუ ძალიან მაგარი დონის მოთამაშეები ყავთ იმათ და ჩვენ ანუ რა არის ახსენე ხო აი ჩვენ ორიგინალებმა ორჯერ გაუშვეს პასი რა ორჯერ შეიძლება ნომერი რა და ორივე ჯერ უდავდეთ ხო ანუ ერთხელ ინტერვალში შეიყვანა ერთხელ უკან დაატრიალა პასი და მე გაიშალა და ხო ანუ რის მომიდა იცი ჩვენ რაღაც რამდენი უეჭველი გასაკეთებელი პასი გააფიჩი ჩვენმა ხაზმა კი ხო და ერთი ორჯერ ძალიან მაგარი კონჩეტებით სამი ლო ძალიან მაგარი კონჩეტებით დავდეთ ხო მაგრამ ან მე რის მომიდა იცი ხანდახა რომ დაფიქრდები რა ანუ წარმოიდგინე გუნდი რომელიც ახლა ინგლისის ნაკრებს აი პირდაპირ თქვათ ახლა მაინც ახლა ზედმეტ იმაში ვარ ჩავარდით გუნდი ახლა ინგლისის ნაკრები რომელიც ალბათ რო აიღო რავის პირობითაც რო აიღო თქვათ რო არსებობდეს თალიც აი 50 კომპონენტის არაგო ხო აი რომელშიც 59-ში მინიმუმ ნაღდად გჯობია აი კითხვა არ არსებობს სიმაღლეში გჯობია ჯანში გჯობია სტრატეგიაში გჯობია ტექნიკაში გჯობია ფეხის დარტყმაში გჯობია აერში გჯობია ანუ გაბარიტებში გჯობია რა ვიცი ანუ რაც არსებობს ყველაფერში გჯობია ანუ ხა პირობითად რა ვიღო თუ ხა დაწუნებულია თუნდაც ხა ქართულად რო გადაუკეთო იმ ბიჭებს ინგლისის ნაკრებში ინგლისის მიცი ხო ნახე თქვა 20 კაცი რო გადაუკეთო იმათ ქართულად გვარები და ჩვენ სელექციაში მოხვდნენ ხო დაწუნებულია ამ ნაკრებში ხა ჩვენში ვინც არის ხო შევა ორი კაცი მოხდეს ნაკრებში ხო არა ხა ჩვენ მოწმემა რო წარმოუდგენელი გაბარიტების ხალხი ყავდა ჩვენ მოწმემა რო არჩიან შეიძლება შემოადგენლობა კი კი გეთახმები ანუ მაინც ანუ და მე რამე ქვია როგორ შეიძლება რაცა უნდა იყოს ხო მე მაინც ინგლისერებს ვთქვა რა ჩვენი საქმეა მაგრამ მაინც გავაკრიტიკებდი რომ აი როგორ შეიძლება ანუ ჩვენება რო წააგეს პირველ თამაში 25 ქულით რომ ნიც წავა 37-7 ხო ჩვენება რო წააგეს 24 ქულით დიდი სხვაობა იყო ხო ეს იყო აბსოლუტურად ლოგიკური იმიტომ რომ შენ კიდევა წავაგეთ აუტი წავაგეთ ის წავაგეთ კონტაქტი წავაგეთ გაქცევს ის ამაში წავაგეთ და ლოგიკურია კი ყველაფერში რო წააგე ლოგიკურია რომ წააგო თამაში 25 ქულით ხო არა მარტივია ხო ანუ ძალიან ლოგიკურად წავაგე შეიძლება აი რაღაც კონტექსტში ეს მადლობას გეკუთხეთ რომ მეტი არ წააგე ხო და აი როგორ შეიძლება როცა შენ ნაღდად შეგილია მეტოქეზე ნუ უკეთესი ხარ რა ახლა რავის არ ეწინება იმედია მაგრამ მეტოქეზე უკეთესი ხარ უეჭველი თუნდაც იმ შემადგენლობით რაც იყო იქ ხო როგორ შევა ის თამაში წააგო როგორ შევა წააგო 30 ქულით ეს ვერ ამიხსნია და ვერ წავხსნი რაღაც სხვა ტიპის პრობლემები აქვს რა ანდა რავის ანუ არამირამე დამაჯერებს ახლა რომ მაგათ ვის სასიამოვნო იყო თუნდაც ინგლისის საგმის კავშირის გვერდზე იმის დადება რომ 30 ქულით წააგე საქართველოს ნაკრებთან კი თავისთავად ხა შაშა საერთოდ არ დადეს მაშინ ორი ქული წააგეს და ის არ დადეს და ნუ ეს 57-17 ხო ხა ჩვენთვის გასაგებად რო ახსნათ აი ვიღაც ალაფის მაჩანჩალასთან რო წავაგოთ აი რუმინეთთან რო წააგოს ჩვენმა 20 წლამდე ნაკლებმა ტესტი მაგხელა სხვაობით ხო არა მაგის ფონზე კიდევ ერთხელ შევაკებ ჩვენ საწონში დავს და ბიჭებს რო თავისე ბევრად დიდებს წაფებს რა ვიცი გასვლებს უკეთეს გუნდებში მოთამაშეებს უკეთეს სკოლაში უკეთეს სისტემაში გაზრდილებს უფრო დიდ სელექციაში ხო ასე რომ მოუგებ ხო ორ მაგად და სამაგად არიან შესაძლებელი ჩვენები ან ჩვენების დაკნინებას კი ახსნა მაგრა უბრალოდ ვიჯექი ხტა ბინოზე და უყურებდი რა იმ ტიპებს რა იმ მეორე ხაზებს ის რო ყავდათ და ბიჭო
არა ამ ხელა ტიპია მაგარეთ ხელის ტექნიკა აქვს მაგარჯანზია და ისო შეეჭრებია თუ ჩვენები ქვევით რო უხტებოდა თავს წირავდნენ რა კი არა ეხა ორივე კაცი უარდებოდა ბეღებში რო გააჭერებინათ ეხა მართლა ეხა თავს წირავდნენ ხო ანუ თავს წირავდნენ და ეხა სხვანაირად მაგას ვერ გააჭერებდი ეგრე უნდა გეკნა და პლუს ეხა მოლებში 19 ნომერი რო შემოვიდა ხო აი მოლი რო ჩამოყალიბდებოდა ჩვენ ბურთიან კაც წლებოდა მოუხრელად ხელით ეხა და ეგეც იმაში რო ესე დაიჭაგრები ხო ესე იგი ეგ ცოტა ალბათ ფსიქოლოგიური პრობლემა არის მაგათი ხო ანუ ეს რაღაც თქო ჩვენი საქმე არ არის ინგლისებმა თავისაზე იდარდონ და დაწმუნდა სადებეთ შეიძლება არც არაფერი არ აუძო მაგარი გუნდი ყავთ და მაგარი თავებს ყავთ და მაგარი ჩემპიონად ისავ და ნაკრების და ანუ სკოლა ხა კომიკურია ჩვენი მხრიდან რომ ჩვენ ახლა იმაზე ვიმჯეოთ რა ხა ამეთი წაგებით იმაზე ვიდარდოთ ხო ამეთი წაგებით ახლა ინგლისებისთვის ამე დიდი ქვეყანა დაინგრა არანაირად ჩვენ ბევრად მეტი პრობლემა გვაქვს ვიდრე ინგლისს ხო ზოგადად რაღში ვიდრე უბრალოდ მაინც გასაკვირია რა იმიტომ რომ აი დედას გეფიცები მაგ შემოდგებო ყოვდა ჩვენ ანუ მასეთ ცხოვრ ყოფილიყო მოთამაშეების ზონაში შორის და 30 ქულა წამე გული გამისკდებოდა რაღაც ანუ ჩვენებს წვენებს ალბათ გული გაუსკდებოდათ ხო არა ხო ხდებია ხო ეთახები მაგაში კი იმიტომ რომ მართლა რავია პირველ ლიგში არ მაინც თავდადებამ და თავდა წიმო რა ხასიათია მაგრამ იმიტომ რომ თან ეხა 5 დღეში ესე დატრიალდე ამ ხელა ანგარიშით მოგებაზე ხო ეგ მარტივი არ არის ჩემი ხო ნუ თავგაწევა თქო თავგაწევა მაგრამ ნუ თქვა აუცილებლად რომ გამოასწორეთ სტატიკული ფაზები ძალიან ანუ შეკინე მაშინ ვიწვი რომ აწევოდით მაგრამ სტაფად გავქონდა ბურთი და ну видекитас то есть давдекит аути комперот გამოწმული მინისა მე გვინ ჩვენზე მეტი აუტი წააგეს კი ხო ანუ ბურთი უკვე მეტად ხონდა მეტად მოიპოვეთ ბურთი მიწაზე ჩარჯდომებით და ანუ მეტი შანსი მივიღეთ მოკლედ ისინი უკვე რაღაც ისე წავიდა თამაში ისინი ცოტა აიჭნენ ხო ანუ ისინი ფაქტიურად ეხლა მთელი ტაიმი იმათ უკვე უნდათ რომ ხელით გამოქცეულიყვნენ და ბევრჯერ შეებოდათ მოთამაშეები იზოლაციაში და ანუ არც ერთი არ ვაპატრებდა და ცოტა ანუ პირველ თამაში შე რო თქვი გაგეთახმები მაშინ რომ დაცვა მაინც გას კარგი დაცვა გაქვს რა ანუ თავს წირავენ ანუ და ტაქტიკურ თა თქმა უნდა იციან რა ანუ ისე გათქვა თუ ანუ თუნდაც პირველ თამაში ცო გეუნები ანუ ძალიან ცოტა გავუშვით იმის ფონზე რა უპირატესობას ინგლისი ქონდა ხო და მით უმეტეს მეორე თამაში უკვე საერთოდ უკვე მაგის მე მგონი თუნდაც ეხლა სამი ხო გავუშვით შანშაც რომ მოუგეთ მაშინაც იმ მეორე თამაშიც машина 5-6 ლო მინიმუმ დაგვიდა ის. ანუ მე მგონი საკვიცოთ დავიცავით თავი საერთოდ ასე დონე. ხო, საერთოდ ამ შემთხვევაში თან მაქიდან ეხა 2 ლელოს თავიდან აცილება თავისუფლად შეიძლება, ხო? ანუ კონტექსტიდან ამოვარდნილი იყო. ერთი კიკოფი ვერ ავიღე და რესტარტი გავუწევ თქო. მოვიგეთ ბოლო ერთი ვერ მოვიგეთ, ერთი მოგებად ჩავთვალეთ მე და შენ, იმიტომ რომ იბა 11 ნომერი გადაუვარდა ფურთი აღებისას, ხო? ეხა ერთი ყველა წავაგეთ. ხო, ერთი ჯარიმა იყო იქ შეხლა შემოხლა ქონდა ლერო დავდეთ მე ეგ ხა ხდება ხოლმე რა ვერც ერთი კიკოფ ვერ ავიღეთ და პლუს ეხა ძალიან ბევრჯერ დაგვირთყა ინგლისმა ცენტრში და ყოველთვის ვახვედრებდით ფრთის მოთამაშეს 11 ნომერზე რო იდგა ეს დარძულიზეა ხო ის ბიჭი მაგას ვახვედრებდით და ამ ბიჭმა 1-2 ჯერ კი აიღო მაგრამ სრულ იზოლაციაში იყო და მაინ ხო მაინც დაართვეს ის ბურთი ეხა ის კიკოფი რავი კიკოფი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია თან ანუ შეტევას აძლევ ანუ ქულას იღებ და შენ ეგრევე მეტოქი ძაძლევ ეგრევე შანს ხო ამას მისახედი აუცილებლად სხვა ხა რა ვიცი ხა ანუ მაინც ხო აი ეს არის რა გოგეუნები აი ერჩება ჩვენ რომ უკეთესი ხელის ტექნიკა გქონდეს უკეთესად მომზადებული რჩება რო ყავთ გასავლ ტექნიკურად ისეთი ხასიათი გქონს რაღაც გოგეუნები ხა რა ვიცი რო გითხრა პირობითად რომ 10-დან 9 შანსი გამოვიხენეთ კი ხო არა სხვაც შორის ხა მაგის აღნიშნა მინდა ძალიან ხშირად მე და შენ განსაკუთრებით ვახსენებთ რომ შეტევაში დეტალურობა არ ქონდა ხო ხა აგ მე მგონი ყველა შანსი რაც მოგვეცა ყველა დავაფინიშეთ რა ყველა რაღაც ქულებში ავსახეთ ან რელო და თან ჯარიმა მოიპოვეთ ან რაღაცა და ეს იყო გუშინდელ ამაში ნახოთ ეხლა ნუ ეს ტენდენცია რამდენად შენარჩუნდება, ანუ იმედია შენარჩუნდება, იმიტომ რომ ხა მომენტების გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანი არის ნებისმიერ შემთხვევაში რა, ეხლა და თქვათ მაინც რომ ანუ ამ გუნს აკლა ეხლა მაინც რაც მახსენდება 1-4-5 ისეთი მოთამაშე რა 4-5 ისეთი აკლა კი ეხლა ლომიძე არისო, გერგედავა არისო, ხორბალაძეც არისო, პლუს ხომ ლაგვილავაც ეხლა პირველ თამაშში იყო ეხლა არისო, ეთქობა ნუ მცირე ტრავმა აქვს როგორც გავიგეთ და ნუ ხო არის რა გითხარ და ხა ეს ინგლის მაგარი გუნი ანუ პირველ თამაში მე ცოტა ყურებ ჩავყურებები ვიყავით მაგრამ ნუ ეს ზოგადად ახალ მეც სიმალგით ახალ ტრაიკბუთ არ შემიხედი არანაირად იმიტომ თუ გასულ შენ თავიდან დავიწყოთ გამოსვლა მოსამდე აი აფრიკაში მე შემოვიდიოდით 50 ქულებს ვაგებდი სხვა შორის ახლა ივნისში და ივლისში ხო ეს ფეისბუქსა ძალიან кай ფუნქცია აქვს მოგონებებს რო გახსენებს ხო ძალიან ბევრს მეც ამომიგდო ზოგმა სექტორშიც გააზიარა ეს ისინი ხო ამომიგდო 2018-ში country england რო ჩამოდიოდა 20 ლამდელებს ხო ანუ 2018-ის საგრაფოების ნაკრები საგრაფოების ნაკრებთან მოგებული არ ვარ ჩვენ, ხო? საგრაფოება მოგვიგო. მოგვიგო მაშინ ის 20 ლამდელებს ის თამაში. მიგებდა ხოლმე როგორც. და ხო, საიდან დავიწყეთ ახლა აფრიკაში, გინდა თუნდაც 2002 წელი ავიღოთ, შორს რო არ წავიდეთ, იქ რას ვგავდით მართლა?
ახლა პირდაპირ გაგებით, ხო? 80 გულა გაუშვით ორ თამაში და ურუგვაის კაცი რო არ გაეგდოთ, მომგებებიც არ ვიყავთ, ხო? ელემენტარულად აუჩიბურთი ვერ გადაგქონდა ჯარიმიდან და რაღაცა, ხო? ეს ხო ამიტომ მაინც აუჯობესებ და ამიტომ ხარ რაღაც ტრაგიკული არის ყო არაფერი ხა პიოდამში შევთამაშდით უკეთესი იყო მაგრამ რა ვიცი ხო პრობლემები არის ხა მაინც ანუ რასაც ვხედავ მე ეს მაინც ერთი ხელწერა ყველა დონეზე ნაკლებშიო ცოტა მაინც ეს ხელით თამაში რაღაცა ეს ხელით ტექნიკა მაინც სპეციალისტები ვინც ესენი ვინც უნდა მოამზადოს ეს ხალხი გვაკლია არა მოთამაშეები ვინც უნდა ასწავლოს ეს ყველაფერი ხო ბავშვობიდან ხო რა ძალიან ბევრი მომენტი იყო იქ მე გაუშვეს პასები ვერ გაუშვეს, ან კაცის გამოტოვება გადაწყვეტეს მაშინ როცა არ იყო გამოსატოვებელი, ან ისეთი პასი გაუსვის რომ ვერ აიღო 13-ს უნდა აიღო თუ 11-ს უნდა აიღო ის ბურთი, ანუ ვე ანუ ბევრი ხო, ანუ წინ წავიდა. ხო, ანუ ხელის ტექნიკა და სისტრაფეში და იმაში ხო პრობლემი თავს ახლა. გადამისა ის პრობლემა ხო გეუბნები, ანუ ეს რაც თამილო რაღში ძალიან მაგარი იარაღი ეს, როცა მორკინალებს შეუვლიათ ინტერვალში შეყვანა მეორე მორკინალის. შინანომერმა გაუშვა ორი პასი და კი ორი დაუდავდეთ ხო და ამიტომ გვინდა რა თორე ხა რა ვიცი ჩვენი ხასიათი გოგო ამას სუიძახი რაღაც ალბათ არის ხო როგორც ჩემი აზრით არის ყველაზე მაგარი ხასიათი გუნდები ხო აფრიკა და ზელანდია ხო აი დიდ გორი როიციანა ყველაფერი როიციან ხო და მე ჩვენ ვართ რა ალბათ ან შეიძლება ტექნიკას ჩაურჩებით თორე მაგაში ხასიათში არც მაგაში ვარ ჩაურჩებით ხო რა შეეთანხმები ხო რა ხა ხასიათი განსაკუთრებული გვაქვს ჩვენ მაგფრებ რა ანუ ნებისმიერ დრო შეგვილია რაც იქნება საჭირო რა ვიცი აგეული მე წარმოვიდგინე მე სოფლიოში გუნდი რომელიც ინგლისის ესე შევა ჩამორჩებოდეს ბევრამეში მეტოქეს და 30 გულა მოუგოს. ხო, არა, წარმოუდგენელია. ხო, წარმოუდგენელია. თან ახლა ვერ იტყვი რომ ინგლისმა ჩვენ როცა ლელოსდებდით ან უპირატესობა ქონდა ინგლისი რაღაც კატასტროფა ან არ ხდებოდა სადღაც. ხო, საქმე არა, მაგრამ კონჩეტევი წამოვიგეთ კაცო. ის ლელოები კონჩეტევი წამოგადელოები იყო. მაგარი იყო ის პირველი ლელო ჩვენი ხო, ცირაკიძემ ვერ გადაიტანა აუჩი, იქ ბრაქში ბოლონდებებზე წავართვით და მერე დაუდეთ ისო პირველი ხალიდან დაუდეთ ისეული. ლუბი დავდეთ კი ჩათავში მაგარ ჩათავში ხო და რა ვიცი ეს ვისურვებდი რომ ამაზე რაღაცა დაიწყო უფრო როგორ სკილებია სიცი ანუ რაც გვაკლი არის უბრალოდ ქართული სკოლა არასწავლის ამას აა ვერ აძლევს იმას ხო ანუ რაღაც ანუ ბავშვობიდან სხვა რამეზე არიან ესენი ორიენტირებული ხო ხდები ანუ უფრო სხვა რაგვიციან თორე რაც ქვია პასი არ შეუულია ქართულ მორკინალს რატო არ შეუულია მორკინალს ინტერვალში შეიყვანოს მორ მორკინალი რატო არ შეუულია ხო ეტყობა ეხა იმ საფესტივალოებში და ადაბელიაში რაღაც სხვა მენტალიტეტია სხვა თინდა ანუ სხვაზე არის რა ეტყობა არა რა თქმა უნდა ხა წავი ყვანე ბოლო ორი წელი წავიყვანე ბელგიის ფინალით ხე ალგის ფინალი იქ არის როგორ გითხრა მოლი დიდგორი მოლი დიდგორი მოლი კი ანუ იქ ხაზის მოთამაშე ტყილანგანან შენ ნიჭიერი ბიჭი იყოს ვიღაცას ინდივიდუალს მაგრამ ესე ხაზის თამაში იქ არ არის გათვლი მაგალ იქ არის რომ კაცო იქ მიდის როგორ გითხრა ისე აი აფრიკასაც თამაშობს კაცების ასაკში ის რაგვი მიდის ბელგია და ალიგაში ხო არა მეც ხა ფინალები მეც ნანახი მაგ თავის თავ და მაგაში დაგეთანხო იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონტაქტი არის და ძალიან ჩეჩკო რაღაცა იგი მიეძალეს სულ აუტი მოლი. ხო, აი 18 წლამდელებიც რო ავიღოთ ახლა შედარებით შეიცვალა ეს, მაგრამ რამოდენიმე წლის მარტო სამკაციანი ეს თამაში. აი, ის ვარაგმი იყო საერთოდ. ახლა ცოტა კიდე გადმოვედით, მაგრამ აი აქ უკვე გამოჩნდა, რომ ამ ხაზის მოთამაშეებს ის პრაქტიკა არ აქვს რა, ანუ ესე ჩანს გარედან, რომ ალიგა ან ბელიგარში რო თამაშობენ ეს ბიჭები, სადღაც 80% არის ან შერკინება, ან ჯახი, ან ფორვარდები მოსაგორებენ, ვიღაც ლაკონტაქტებენ, ხო. ჯახი, ეს ჯახი, ანუ მანდისკი არა, რაღაც დარბიენ და რაღაც, ანუ ან პირდაპირ პირველი ხელზე დაგებია ან მოლი რაღაც ანუ ტაქტიკა რა ზეციაგებო რაც შეცნობა დააშვებიო ჯარიმა მე აუჩი გადაიტანო იქ მანძილ ფეხით მოიგო და რა თქვა რაღაცა სიტუაცია ცხრამებმა გაათამაშო სტრაფად და რაღაც ამატიურაზე წახო ხო არა იქ ცხრამებს გათამაშება 18 წამდელებზე დაგვეთქვა ხო რა ეს მაინც ჩანს ეხა და მე რა არის ეხა ხაზგას ვიტყვია ეხა ჩვენ რაღაცა ამანგარიშმა ილუზიებში არ უნდა ჩაგვაგდოს ეხა ინგლისს აქვს მის ფუფუნება ბევრი გარისკოს თუნდაც ამატიურაზე წავიდეს და ზოგადად ევროპაში ეხა დღეს ხო და შორის შიპიდან გამომდინარე და განსაკუთრებით მასმენ რაც გავარდნა აღარ არის ეს არის ხაზგასმით აი გამოკვეთილად არის ევროპაში ყველაზე თავზე ხელაღებული რაგბი დღეს არის ინგლისი კი ყველა შემთხვევაში და ყველაზე სამახალო მათ ახალგაზრდა ნაკრებზეც ანუ მაქსიმუმ და სულ ხელით თამაში თამაშობდა რა თქმა უნდა ხა მათ არ უთამაშიათ ჩვენთან გუში ტაქტიკურად კი ითამაშეს ეს ხე და რა თქმა უნდა მე ნაკვე ჩამორჩენილზე ხე შეცნობის დაუშვეს და მაგრამ ნუ გავიმეორებ ჩვენ ბიჭებს და საწონიშნავს ყოჩა ესა მაიც ისტორიას წარმოუდგენ რაღაც შეიძლება 6 ერის მომგებ გუნდს მოუგე 30 გულს არა ზოგადად ეხა ეხა სოფლიოს გუნდებისთვის 45 გულა არავის არ გვაქვს გაკეთებული ეხა 45 გულა ხალხო ინგლისის ნაკრებთან ინგლისი ხო საგრაფოებით ამაგედი 18 წამდელებში იმაში რო იყო მაშინ ხო 10 წლის წინ ინგლისის ნაკრები 45 გულას ვერ ვიღებდით ხო
არ გვიგებდა საერთოდ. 50-60 ნაკლებს არ გვიგებდა. ხო, რა მეტი ამ თემაზე რა გვიხალ. არა, ამ თემაზე მოკეთ რა ვიცი, ან ვიცით რა რაღაც ტრავმებია. ტრავმებია და ამ კვირაში უნდა იყოს სამსოფლიო რაზმი, როგორც ვიცი. დაიცხელება. იქ იყო ოპერაციები დარჩები. ხო, იყო რამდენიმე მოთამაშეზე, რომლებიც ისეთი ტრავმები, სირთული ტრავმები მიიღეს, რომ სამსოფლიოს გამოტოვებენ და ნუ ნახოთ ახლა რა შემოდგენობა იქნება, როგორ შეივსება და ნუ რა გადარჩა ახლა ორ კვირაში ვიწყებთ ფაქტი 29-ში გვაქვს პირველი თამაში. თუ ზუსტად მახსოვს, რაღაც ორი კვირა დარჩა და მე ვიწყებთ უკვე რა გამოსვლას. მაგრამ ძალიან საინტერესო, ძალიან ახლა დიდი მოლოდინით ველოდები იმ ხრივ, რომ 20-ლანდელების სამსოფლიოს ყურება მაინც სხვა მუღამი აქვს რა. სხვა რაღაც არის ყოველთვის რა, თვითონ სხვა ნაკრებების თამაშას რო უყურებ, ეს არ არის მარტო რაღაც ჩაკეტილი ტაქტიკური რაგბი რა, იქ თავზე ხელახებულობა და სანახო უბრალოდ ძალიან ბევრია. არასტაბილი გაიგო შეადარ შემთხვევები, რომ თქვა იმან იმას მოუგო ამან და ხო ამან თან და აი ტაიმებს შორის ძალიან დიდი სხვაობა არის ხოლმე. ასე რომ საკვაოდ სიხარულით ველოდები, ეხა მოლოდინებს არ შეეხება, ეხა განსაკუთრებული მოლოდინი ეხა ჩვენ შედეგის რა, მე ვფიქრობ რომ პრობლემა დაურჩებით ეგ მინიმუმ და დაანჩენი ნახოთ რა. მან იყო სათავეში თქვენს რო შევა ესპანეთმა შეიტანოს გადაცხადა იმაზე რა ქვია მას მიძლობაოზე და თუ ესპანეთს მიცეს, მაგრამ მე მგონი ჩვენ გვაქვს შეტანილი, ჩვენ ესპანეთს და საფრანგეთს აქვს მე როგორც ვიცი შეტანილი შემდეგ წლის მას მიძლობაზე და ნახოთ ახლა მე ერთის ხო, მაგრამ ის ეგ თუ იქნება გადაწყვეტას თუ იღებენ, მაშინ უნდა მიიღონ დაწყებამდე. კი, არა, დაწყებამდე მე რაც მახსოვს ყოველთვის დაწყებამდე ამბობენ, ასე რომ თან ახლა ერთის საინტერესო იქნება ესპანეთის მიცემა იქნება პოლიტიკური გადაწყვეტელება იმ ხრივ, რომ თავის არეალს გააფართოვებენ თავის თავა და ახლა ანუ ორ წელზე დარჩა ესპანეთს პირობითად რო თქვათ ახლა ესპანეთს რომ მეორე სოფლიოც მიცე, ხო ეგ ესპანეთს რაგბის განვითარებისთვის შეიძლება რაღაც ესეთი ბიძგი კიდე ერთი აღმოჩნდეს, როგორც აქ ამოსვლა იყო და მეც რამდენადაც ვიცი ახლა ვიღაც თქვათ ეჩალიჩებიან საფრანგეთში, ხო იქ ძირძველ ესპანელებს ლეგიონერებს და იმას და საინტერესო იქნება რა. თავისთავად ახლა ზოგადად 24-მდე რაც გაიზარდა და ეს რა ვიცი ბოლწებში ერთ-ერთი შვერთად ერთი ან ერთ-ერთი კარი გადაწყვეტილება ოდრაგბის ეს ერთ მნიშვნელოვნად რა თქმა უნდა უკვე ეს 4 გუნდი დამატება მიცემს საშუალებას უკვე ესპანეთი, ეს ჰოლანდია, ეს გუნდები, აუცილებლად გერმანია, პორტუგალია, ნუ ხა პორტუგალია უკვე ისედაც გადის. მე გულისხმობ აი ცოტა ვინც არის არ ყოფილა რა, გერმანია, ჰოლანდია, თუნდაც ესპანეთი ერთხელ იყო, ხო? ესეთ გუნდებს ძალიან მოტივაცია ამოვიდა და ხა შვეიცარია ზოგადად საერთოდ ფედერალ 2-ში ყავთ გუნდი ლოზანა და ფედერალ 1-ში აღზევდნენ ახლა და შეიძლება ხა ჩვენი დონიდან ცოტა ისე ჩანს, მაგრამ ხა ვიღაც მოთამაშეების მობილიზება, ხო არა, ვიღაც მოთამაშეების მობილიზება რომ მოახერხონ პირველ ციკლში თუ არ გავარდნენ უკვე მაგათვის მაგარი მიღწევა იქნება. ხო, კაი, თემას გავუმდეთ, რომ არ გადავახდეთ, მოკეთ ნახოთ. თუ ესპანეთი არ გავარდა, ესე თქვა და მიცეს ესპანეთს მასწავლობა, რა თქმა უნდა, ეს უკვე არ ანუ ისეთი ცოტა ძიმე სიტუაციაში გვაგდეს, იმიტომ ფიჯი ყოველთვის კარგი გუნდია და ანუ ეს როგორი ჩემპიონატია, იცი? შეიძლება ძალიან კარგად ითამაშო, მაგრამ მაინც აღმოჩნდა მეცხრე იმის ადგილზე. ხო, გასავარდლები. იქ ერთი თამაში წააგო შევა გამოვარდე რა, ანუ ხო ხტები, ანუ მაინც ყოველთვის თქვა უნდა ვიყოთ ჯგუფში, რა თქმა უნდა, აუცილებლად ეთმოგებაზე მაინც უნდა ვიფიქროთ. ხა მე ეს ხა როგიცხრე, განსაკუთრებული მოლოდინი არ მაქვს, მაგრამ იმედიანად ვარ თავისთავად რა. კი, რაღაცას ანუ იქნებ ნახოთ. თან ჯგუფია საკმაოდ ავსტრალია, ირლანდია, იტალია. ხო, ირლანდია და ახლობელი ინგლისი დონის გუნდია, ავსტრალია ალბათ არ არის ეგეთი და იტალია ზიერია ძალიან. იტალია ძალიან კარგი გუნდი ყავს. ხო, ავსტრალია ხა მამუკა სტეფანიას დავესესხვი და რაგბის სილაბაზე ავსტრალია, ხო, შედევაში. არა, ნახოთ ახლა მაგასაც ახლა ხალხი კავშირი და ისა უნიონიდან ლიგაში გაურბით და შევხედოთ რა როგორი ასაკობრივი ვიყავს მაგასაც რა. აი, მოკეთ ამ თემას დავთავოთ, ცოტა შევეხოთ სხვა თემებსაც, ერთო თემას. შვიდკაცა ნაკრებმა ითამაშა ეტაპი ხორვატიაში, ევროკული სერიები. კი, არის ორი ეტაპი, ერთი ეტაპი ხა პირველი ხორვატიაში, მეორე ჰამბურგში და ანუ აქ თავარი ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა არის, რომ მოხვდეთ ესე თქვა სამეულში, რომელიც გადის ესე თქვა ჩელენჯერ სერიებზე, შემდეგაც ითამაშებს ჩელენჯერ სერიებს, მაგრამ სამეულში გულისხმება, ესე იგი იმ ხუთი ქვეყნის გარდა, ვინც უკვე არ თამაშობს ოფიციალურ სერიებში. საფრანგეთი, ესპანეთი, ბრიტანეთი, ირლანდია, ეგენი რეიტინგში არ არის. მოკეთ გამოვედით, ვერ ვიტყვი რა შვიდკაცა ამინოთ ხო ახლა ვერ ვიტყვიო, პინდაპი თქვაც არ არის ასე ამბობ ხალხი და ჩვენ შვიდკაცა ნაკრების ყურება რა, მაგრამ გეძახვები. რაღაცნაირი არის, როგორ გითხრა, რაღაცნაირი მურწალი გუნდია რა. აი რაღაც შედეგს საიდანაც ხანდახან აი აძრომენ რაღაცნაირად. ეხლა რა ვიცი, გამიმართლა იქე ჯგუფში ბელგია მოიგო ყველა თამაში და მეოთხე ფინალში დაგვეჭა ხა ბელგია. ჩვენ ბოლწამს გავედით ჯგუფინა საერთოდ, აი თანაბარი ქულები იყო, ბურთებში სხვა ბურთების სხვაობით გავედით ჩვენ საერთოდ. სხვაობაც ერთი და იგივე იყო, უბრალოდ მეტი ქონდა გატანილი, ანუ თორე სხვაობა იგივე იყო.
პლუს მინუსი. და ბელგია შეიძლება ცუსტია იქ, რა ვიცი, რაღაცნაირად იქ მოიგო, კაი გუნდოს მოუგო ჯგუფში რა. და მაგის ხარჯზე მოუგეთ მე ბელგიას და გავედით ნაგოგინოში და იქ რა თქმა უნდა უშასო წავაგეთ. ის არის რომ ანუ ამ ეტაპზე ესე გერმანია მესამეზე გავიდა ჩვენ მეოთხეზე და ქვევით არის კიდე პორტუგალია, იტალია. მოკლედ ამ ოთხი გუნდინა სამი აიღებს და ჩვენი მიზანი არის რომ ესე იგი შემდეგ ჰამბურგის ეტაპზე მინიმუმ ჯგუფიდან უნდა გავიდეთ. ჯგუფიდან უნდა გავიდეთ. და მეოთხეს ფინალში უნდა გავიდეთ. და მეექვსე ადგილს უდავიკავთ, უეჭველი გავალთ, მივახდეთ მიზანს. და რა თქმა უნდა ხა წარმატება ჩაითვლება. კი, დამჯერ წარმატება იმ ჩელენჯერის ახლა წელს ახლა სამი სერია ვითამაშეთ ჩელენჯერის ახლა რა თქმა უნდა ახლა ციდან ვარსკვლავები ვერ მოკრიფეთ მაგრამ ესე ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა წავიდეს შვიდკაცა თუ მამას ამთავრებ და მე ახლა რამდენადაც ვიცი არის რომ რამდენიმე მოთამაშე კონტრაქტი ტყავთ კიდე ვიღაცების დამატებას აპირებენ და ეს ასე თქვა ცალკე თავისთვის თუ გამოიყოფა შვიდკაცა და ამას მიყვება ხო ეს რა თქმა უნდა ხო ნახოთ კიდე ერთი ის საინტერესო ის იქნება რა ო ამიტომ ახლა ამ კონტინგენტით მოგურ გითხრა ნუ ფაქტობრივად წაფი მოთამაშე არ ყავს ეს თან რო კარგად გარბოდეს ეგეთი არ ყავს ცენჩიო რაღაც მაგა ფინტაობდეს რაღაც ეგეთიც არ ყავს ანუ ერთი ანუ ჩხაიძე როა კაპიტანი ერთადერთია ფაქტობრივად უმეცესად შეუძლია რომ იქ ცენჩი რაღაცა შეტეხოს გაძრუს გამოწვის თორე არასტანდარტულად მაგრამ არ ყოფნის ეს თქვა ბოლომდე ის არ ყოფნის ის საფრთხე რომ ბოლომდე მივიდეს მაგრამ ის კარგი აქვს ანუ თავინე შეუძლია შეტეხოს სწორად მაგრამ აი გეუბნები მაგაც რაღაცა დიდგორით რაღაცა იქ ჯეხო ტექნიკური წვნი გვაქვს კატასტროფული ამ ტექნიკური წვნის გამო გვიწევს ესე იგი დაცვაში სამაგი სამუშაოს შესრულება ბოჭების სიკვდილი დიდგორია ძალიან ბევრი ხო ძალიან იმიტომ რესტარტს ჩვენ ვერ ვიგებთ ყველა რესტარტს ვაგებთ ან ჩვენ რესტარტსაც ვაგებთ იმათ რესტარტსაც ვაგებთ და გვიწევს სუ ბოჭვაში ანუ მე ბუცე ვერ ჩავდივარ გლეტვაზე და გვიწევს თავის მოკვლა და ანუ გეუნებია როგორ გითხრა იცი ამ ტექნიკურ შეზღუდვებით სასწაულ შენეგია რა რა ვიცი რო შეხედო ხო ვაკვირდე გერმანია ვიცი ეგეთი გუნდები ყველას ყავს ვიღაც 22 ტექნარ ამოთამაშე საფრთხე მოთამაშე კი ყველას ყავს ეგეთი მოთამაშე ჩვენ არა ყველა ხო გეუნებია ერთი ჩხაიძია გამორჩეული და ის 12 ნომერი შედაებს გამოირჩევის არჩვაზე ხო ხო დანარჩენი ეგ რო თქვა რა რაღაც ანუ ერთნაირია ყველა ხო შემდეგ თემაზე გადავიდეთ ფინალები ივნისია და ფინალები დაიწყო და პრემიერშიპის ფინალი იყო და ნორსემტონმა მოუგო ბას ფინალში საკმაოდ საინტერესო ძალიან დაძაბული თამაში გამოვიდა მიუხედავად იმისა რომ ხო პირველ ტაიმ მეოცე წუთზევე დარჩა ბასი კაცნაკლული ბოლო წუთებზე გატეხა ნორსემტონმა ხო ბოლოს დაუტო ის გადამწყვეტილელო კი კი ვანდო თან აღსანიშნავ ბასი დარჩა თავიდან კაცნაკლული კი კორნილოსმა შეაფასა ზუსტად ეს თამაში აბსოლუტურად ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ წაგვეგო მანდა ნუ ბოლოს გავგიმართლებდი დავდეთ ხო ბოლოს იქ არაფრიდან გააკეთეს გააკეთეს უპირატესობა და მიჩელი ანტიგმირიდან გმირად გარდაიქნა იმიტომ რომ მანამდე სასწაულებს აკეთებდა ხო თუნდაც იმის წინაშეტევაში ხო ჯარიმა რო სტრაფად გაათამაშა და ეგრევე დაკარგა ხო სამქულას რო აგებ ზაურში ხარ და ხო რავი რატომ უნდა მოგაფიქრო აი მიჩელი არის ჩემი ყველაზე საძულველი ხანუმერი აი ეგეთი ცუდი ცხანომერი, რა, აი, რა თქმა უნდა, გულისხმობ ტოპ დონის ცხანომრებში, ხო? რა გულისხმება არ ვადარებ პიროგი. რაგბი ევროპის ცხანომრებს, ხო? ტოპ დონის ცხანომრებში გულისხმობ, აი, კატასაშინელი ცხანომერი, რა. რა ვიცი ახლა ვიღაც თუ არ ნახა ინგლისმა აი რა ვიცი ალბათ კასტილებიან დენიქია და ის სუმიჩე ხო არა ძალიან ბევრი არასწორი გადაწყვეტილება ხო ეს ერთი თამაში ხო არა მე ეს მასიურად ასე თამაში ხა ახლა ნაკრებშიც უყურებ და ნუ ახლა პრემიერშიპს ეს ხშირად უყურებ თქო ვერ მაგრამ ნუ ევრო ტურნირებს უყურებ და ნუ იქაც იგი ანუ ჩემთვის ახლა ფინალში ასაკეთებს უცხო არის ყვა ის კი არა აი ფინალიო დაიწნეხა და აიჭრა და გაუბერა ხო აი ეგეთი ტიპია ხო ნების მია დროს მზადაი რომ დაგაქციოს თელი გუნდი რა ხო უფრო არის როგორც უფრო მაგის პლუსი არის რაც უფრო გაქცევა რა თვითონ შეტევა შეუძლია, მაგრამ აი ეს ასაც ცხანომის საქმეაც არის, ხო? ხშირად ბურთი უვარდება, რაღაცა ვერ აკონტროლებს კარგად რაკთან, არ ვიცი ხო და ნუ ნორსემტონმა მოკეთ ხო, ანუ ზოგადად ხო აი რა ის თქომიდან, ხო ძალიან მაგად თამაშობდნენ ნორსემტონი და ბასი მთელი სეზონი რა რეგულარული, მაგრამ აი ნახევარფინალში და ფინალში მათ თამაში არ იყო ისეთი დონე, რა ცუდი თამაშები იყო რა მე ვიტყოდი, არ მომეწონა ძალიან ბევრი ხარვეზი ნახევარფინალშიც, ფინალშიც უამრავი ხარვეზი ორივე გუნდის მხრიდან, ანუ აჩრილი იყო ხის ნორსემტონი, ნინორსემტონის რაც ხო აი რეგულარული ნორსემტონი და ხა პლეიოფი ნორსემტონის ბასის იგივენაირად განსხვავებული გუნდები უკვე და რავი ეგ არის ალბათ პლეიოფის და ფინალის წინხის ალბათ ეგ არის მაინც რა და ალბათ მაინც ხო ამიტომ არის რომ არიცი მაინც არ ყავთ რა რაც არასენსი უკვე ვეღარა ისეთი კაი უკვე ეგეთი გრანდი არ ყავთ რომ კი არიან ეს კარგი გუნდები ნორსემტონის მაგრამ მაინც ცოტა ჩამორჩებიან აი ტულუზას და ეგეთ ლესტერს და იმას ან მაინც ბევრი ხარვეზი იყო და აუცო დაგნიშნოთ კორნილოსის მიღწევა უკვე მეორე ჯერ მოიგო ნორსემტონთან ერთად პრემიერშიპი აქამდე ანუ ესე იგი ნორსემტონ კონტინუსამდე მოგებული საერთოდ კონდა და ანუ ორჯერ მოაგებია მოკეთ გუნდს 14-ე 8 ჯერ აქვს მოგებული 6-იერი სოფლიო თასზე ფინალი სამი ლომების ტურნე მოკეთ ძალიან დიდი მორაგბე და მიდის პროდეოში მოდი ჩვენთან პროდეოში ბრივში და კოტე და კორნილო
პაუზა იქნება ბრივის მეორე ხაზი შემდეგ სეზონში, ხო კიდე ბრივს რო შევეხოთ ჯო ვორსლი დაიმატეს ჩვენი ყოფილი დაცვის მწვრთნელი და ხო პროდეორის ფაქტიურად დასრულებულია ფინალიც იყო პროდეორის ეხა ამ შაბათს და ეხა ბევრს არ შეგაწყეთ მაგას საუბრით ეხა მაგაზე საუბრით იმიტომ რომ ეხა რავი თამაში უნდა ახავს გახდე ისეც საშნელი თამაში იყო ზოგადად რა ეხა ძალიან ძიმე პროდეორისთვის დამახასიათებელი აბა იქნებ ცენტრში ჯარიმა ავიღო და კარში დავარტყა და ასე შემდეგ და სხვა შო შემცმოულოდნელ ვანმა მოუგო გრენობს და აღნიშნოთ მაგუნზე ის რომ ესე იგი არის არატრადიციული სარაგბო რეგიონი ბრიტანიდან არის და ანუ პირველად ისტორიაში ბრიტანის გუნდი მოხვდა ასე თქვა თუ მისე მართლა გასაკვირია რომ წამ რეგიონს როცა თქვა ბრიტანი ხო რატომაც თქვა ხო გასაგებია და ანუ ესე იგი რეგიონში რაგბი არ იყო პოპულარული ხო რაღაც უცნაური რაღაც ხო უცნაურია რაღაც მოინდომეს მოიგეს აგერ ერთი წლით ავლენე ხო რატომ მანდ кай რატო ეგეთი გუნდი სასწორ რატომ იხარია იცი ან ყველა თამაში წლები ყველა თამაში ესე იგი მაგ სტადიონი არის გაჭედილი ხო ტრიბუნებიც გაზარდეს დააშენეს რაღაც ახალი მიაშენეს მოაშენეს ანუ აი როგორ გითხრა იცი ნაღდი წინსულის ნიშანი ჩემთვის არის ის კი არა რომ თქვა შენ პირობით ვიღაცები იტალიას მოუგე ან უელს მოუგე კასლოზე ან კი ესე წინსვლა უდაოდ არ არსებობს მაგრამ კითხვა მანამ თავი წინსვლა არის როცა ამ ყველაფერს ახლავს ანუ გულშემატკივრის კულტურის და ანუ ესე გულშემატკივრის რაოდენობის და ანუ ესე გულშემატკივრის მოდის შენთან ერთად ესეც რო ხო ხვდები ამ ის ცხოვრება ქალაქში რო რაგვის ამ წამოდებიან არასკევს აღამოს ხო არასარაგბო ესე რეგიონში ასეთ რო დონეზე აი ეს არის ნაღდი ყველაზე მაგარი ნიშანი წინსვლის რო ანუ არა მარტო ის მორაგბი გაიცა და მორაგბია მაგარი უკვე ამას მიყვა ყველაფერი ირგვლივ ხო მოკლედ ახლა პროდეორი ამ თარდასრულებულა კიდე ხა ხო ერთი შანსი ხდება ფინალია გრენობლი მონპელიე არის ხა შაბათს და ექნება შანსი გრენობს კიდე რომ აღზევდეს ტოპ 14-ში კაი მოიცა ახლა ბოლოს მოკეთ ჩვენი ნაკრები შო შეკრებაზე კი ხო და ჭორები გვაქვს და იჭორებს ხა რომელსაც ჯორა ყიდის $20-ად მე უფასოდ გეტყვით ჩამიგდე ხო ისო ბიზნესი ხო ანუ მოკეთ რაღაცები ვიცით ხო ახალი სახეები გაგიკვირდებათ და არის ანუ უკეპო მოთამაშე შეები არიან, მაგრამ პირველ შეკრება არ არის მათთვის, ხო? ყველა ნამყოფია მანამდე შეკრებაზე. გოგინავა ნამყოფია? გოგინავას იყო, 221-ში იყო გამოცხადებული გოგინავა. ანუ როგორც გავიგეთ, ახლა ვიღაცებს დადიან ასომებისგან რაღაცა ვარდიშებზე ვინ შევიდნენ და რაღაცა. პეტრიაშვილი. პეტრიაშვილი. აა, პეტრიაშვილია ახალი, ხო, ეგ არასდროს ყოფილა შეკრება. პეტრიაშვილია ახალი სახე, ასე ვთქვათ. ნუ დანარჩენი ყველა იგივე არის, ნუ შველიძეც არის გამოცხადებული ცენტრი. ხო, დანარჩენი იგივე და არ არის ხოთაშვილის რაღაც ნახეთ, ბევრი რაოდენობა მე მგონი არ იქნება, ხო? ხო, გაბრამიშვილი ამოვარდა, რატო არ ვიცი, ტრავმა აქვს ალბათ, არ ვიცი, ეგ გამოჩნდა, ხო? ხო. ვირაში უწევს შეიძლება ტრავმა იყო ხალხურ ხურავია არა არ მითამაშა ბოლო ტური და შეიძლება ხო არ მიმიქცევია მაგის ყურადღება სიმართლე რო გითხრა და ხო ეგ დანარჩენი იგი ანუ ისეც ვერავის ნახავთ დამჯერეთ ხო აი ხა ესე მონდომებულად რო ჩამოჯდეთ დააკვირდეთ კონკრეტული რაგბი ევროპის სიას რო დააკვირდეთ და რო ჩამოწეროთ სია და ოღონდ გაიწვას ისე რომ მაშინ მის ტრავმების გამო არ იყვნენ ისინი დაბრუნდნენ მაქსიმუმ ერთ ან ორს ალბათ შეიძლება აცილოთ რა ისიც შეიძლება პირადი სიმპათი ების გამო რა ზოგს ვერ აცილებს და ხო არა ეხა კი ხო გადამოთმარეხსია თვალდახუჭული რომ შეგიძლია ჩამოწეროთ სად კარგიც არ არის ესე იგი ხო დიდი არჩევანიც არა განსხვავებით ფიჯის რაზმისგან რომელიც უკვე ივლისის ზაფხულის ტესტებისთვის ფიჯის რაზმი დაიდო ერთადერთი ხა ვინც არ არის ტუისო მაგრამ ეხა და ბოტია ხო ლევანი ბოტიაც მაგრამ ფიჯის ნაკრები არის ისეთი ნაკრები რომელსაც ერთი და იგივე დონის მოთამაშეები შეიძლება ყავდეს ყველაზე მეტი საერთოდ ყველა ნაკრებზე მეტი ხო ბოტიას რომ შეიძლება არ ყავთ მარა ნუ ყოველ შემთხვევაში ახლოს მაინც ხო ისეთი ვინც ის გაგიშობს მაინც ეყოლება ხა ჩვენი დონისთვის ხო არა ძალიან კარგი მოდი მე მგონა რომ მე შეიძლება რა არიცი მე შეიძლება რაღაც ამ თამაშზე და რაღაც რახან ცოტა შევე დაესვი ვიღაც თან ბევრი ასახში შეხოთ ხო იგივე რა ესენი ხო არა ყველა არიან ისინი თუ ისუ ეგენ თუ ასახში არიან და მარა არა ყველა არის ყველა მოდის და მაგას წველი წველის დანიშნეს რა ქვია დროაში ვინც არის ავსტრალიაში წველის დანიშნეს ხო და ნახოთ ხა მოახლა დროა შეხოთაშოვის სუპერაქში ხო პლეიოფში გაძრო კრუზეიდერსი ჩაცა. თუ პლეიოფში გადის ესე იგი იმის ხარჯზე რომ სახში იგებს ყველა თამაშს. პროდეორის ხარჯით გადის პლეიოფში, ვიტყვი. ხო, იქ ანუ იქ ესეთი ჰავა, იგუდება. ჰავა და პლუს ეხა ბევრი გუნდი პირველი გუნდისაც არ მიდის ხოლმე იქ სათამაშოდ რა, ანუ ზოგი ეხა არის შენ ხოლმე. პროდეორი არ არის სუპერ რაგბი. ვაურიე, ნუ ვაურიე. შევაცურე პროდეორის ხო? ეგეთი რამე არ ხდება. ხო, არა, ეხა ფაქტია რომ ეხა დროა ძალიან მაგერ გამოადგა. არა, როგორც დროა რა არის, იცი? ანუ ესე იგი ის რა თქმა უნდა ბირთვი არის, მაინც ევროპელი
სუპერსტარები, მაგრამ ამათი შემსევები, ესე თქვა და სიღრმის გამძლელად უკვე რო დროაზ დონის გუნდიდან ყავს, უკვე ძალიან მაგებონდეთ რო თქვა რო ეხა სიტყვაზე ხა ფიჯის ნაკრები დროაზე დგას თუ არა. დროაზე არა, მაგრამ მომზადებული ტიპები ხდება. მაგრამ ის შევსება რა არის ეხა შენ რო წამი იმ სიტყვაზე მე ევროპაში რო ყავს ის 20 კაცი თქვა და 20 მაგარი მოთამაშე, ან 25 და პირველ 20 რაღაც კიდეც სიტყვაზე შენ 10 მოთამაშე დაავადებ დროაზე სუპერაგბიდან უკვე ამ სიღრმეს გიზდის. თან ეხა ეს თებერვალი ივნისში არის თამაშები და რა თქმა უნდა ფორმაში არიან. სამწუხაროდ განსხვავებით შავი ლომის მოთამაშეებს, რომელსაც ეხა ინ თამაში ჩელენჯის ხა იანვრის მერე აღარ გვითამაშია ჩვენ, ხო? ფაქტიურად შავი ლომით ეხა იქ. შავი ლომით როდის ვითამაშეთ? შავი ლომა ითამაშა ინგლისში და ინგლისში ხო, ნუ ეხა ხო, მაგრამ ეგ რა თქმა უნდა ფაქტიურად მოკეთა შავი ლომს რო შევეხოთ, ტრანსფერებს ხო დაიდო შავი ლომს. ტრანსფერებს ჩამდები ხო? ხო და ნამატი ყავთ, საინტერესო ნამატი. ნამატი და დაკარგიც არის, მაგრამ ნუ ესე იგი უკვე რასაც ხედავ ეხა რა სიტუაცია რა, ანუ ჩვენ უკვე გავიდა მე წელი, უკვე მე-3 წელი იწყება, მე-4 წელი იწყება. მაგრამ 20-ში დაიწყეთ 20. ხო, მე-4 წელს ვიწყებთ. მე-4 წელს ვიწყებთ. უკვე რასაც ვამოვიდით გასოს, აი 4-5 წელს თავზე უკვე უნდა რაღაც სადღაც უნდა შეხედე. უნდა წამოვიდეს. ხო და უკვე რა არისი, უკვე გება ის დრო, უკვე მოვიდა მე-4 წელი, ხო უკვე მე-4, მე-5 რაღაც 1-2 წელი და გარდამტეხი წელი ჭირდება. სადღაც ესე იგი თუ კონკრეტულად სიტყვაზე 2-ში ესე არ შევავთ, ხო შეხეში უკვე წელს და ან მოწეს უკვე უნდა ვიცოდეთ რამდენი ხანში შევალთ, როდის შევალთ, სად შევალთ და თუ არ შევალთ, თორე, იმიტომ რომ დამეჯერეთ ახლა ესე შავი ლომის, ახლა ესე უბრალოდ მარტო ამის, რა ქვია, ამტონის ზეთას. ხო და იმის 4 თამაშის გამო ახლა მოთამაშეებით გაეფანტებათ და ვერავის ვერ შეინარჩუნებ. ხო, არა, ნუ ფაქტია ახლა რამდენიმე მოთამაშეზე ახლა იყო სერიოზული ინტერესი პროდეურის და იმისგან, მაგრამ დააკავეს რაღაცა. დააკავეს, ნუ სავარაუდო, ნუ ალბათ დაელაპარაკდნენ, აუხსნენ, ახლა შე რო წახვიდე მე რა უქნათ და აქ იყავი და ყველა მოთამაშე თავის გადასაწყვეტი აქვს და მაგრამ ფაქტია რომ ახლა ინტერესი უკვე შავი ლომის მოთამაშეებზე, ანუ არაჟიფებზეც და ინგ ბრიტანეთშიც ჩდება ახლა ამ მოთამაშეებზე. მე ასე ვიტყოდი და თუ შავი ლომს რაღაც პერსპექტივაში, რა თქმა უნდა ჩვენ არ უკვე სრული ინფორმაცია, ხო თუ რაღაც პერსპექტივაში არ უჩას და რაღაც არის ყველავანჩი უარსი, არანაირი სხვა რაღაც არ არის. ხო, მეტი არაფერი არ არის. ანუ ესე იგი ან არის უარსი გვექნება, ან გვექნება უარსი, ან არ გვექნება არაფერი. ეს უნდა ვიცოდეთ, სხვა ვერაფერი ვერ იქნება. გამორიცხულია, ხო, მაგალი დონეზე. ანუ ან გვექნება უარსი, ან არაფერი. სხვაგან ჩვენ ვერ შევდივართ. ანუ ეხლა რა ხდება? თუ მანდ ვერ შევდივართ, მაშინ დამიჯერეთ, რა თქმა უნდა, მოთამაშე მითხედეთ ახალგაზრდა მოთამაშე, რა თქმა უნდა, ჯოს პროდიორში წავიდეს და ითამაშოს, ვიდრე დარჩეს შემო. ხო, ну, ყოველ შემთხვევაში შანსი მცადოს მაინც, ხო, ეხლა, იმიტომ რომ შავი ლომის შემადგენლობის სიღრმეს რო გადავხდოთ და პერსპექტივას როგორ შეიძლება გაძლიერდეთ მარტო ამ ტურნირისთვის, ხო? ე შენ რო ერთი სეზონი წახვიდე იქ ვერ გახარშვი და მობრუნდე, აი სიამოვნებით მიიღებენ ისევ რა, იმიტომ რომ ფაქტია რა, ხა ძალიან ჭირს, ხო, კი, ვინც ჩამოვიყვანთ, ხო, ცუცკირიძეს სტარ ფრანსესში რაც გადავიდა არ უთამაშია. ხანიაშვილი ესპოარების კონტრაქტი დაუმთავრდა და ნუ ეთქვა არ გაუძლეს და იქ რომელიმე სხვა გუნდის მოძებნას არჩია რომ აკცამოსულიყო და ჩაჩანიძეც ეხა საერთო ჯამში ალბათ ნევერში ვერ აეწყო რა შეიძლება ითქვას 15 თამაშამდე ითამაშა მაგრამ კონტრაქტი ნევერ მარ გაუძლა და ეთქვა ესეც რაღაცით მოიზიდეს აქეთ რა თორე ხა ჩაჩანიძე ჟიფია და ეხა მაინც მე ესე ვიტყოდი ალბათ არის თავარი ხარ ის გამო საფრანგეთიდან ჩამოვიდეს კაცი აქ ალბათ არის ის რომ ნუ რა თქმა უნდა შალომში რო ხარ ნაკრების შანსი მეტი გავს ანუ ნაკრებთან ახლოს ხარ ასე ვთქვა ხო იგივე სისტემაში ხარ ამოხვედრილი. და სისტემაში და რა თქმა უნდა, ნებისმიერ 50-50 სიტუაციაში შენ იქნები ნაკრებში და არა პროდევერს მოთამაში. კი, თავისთავად. ხო და ხო არ ვიცი, მოკეთ რაღაცა უნდა გაიქვეს. ანუ ესე იგი 1-2 წელიწადში ან ესე იგი არის პერსპექტივა იუარსის, ან არ არის და დავიშალეთ და მივხედოთ ისო ლეგიონერს, რომ მაგალი ლეგიონერები გავუშვათ. ხო, კი, თავისთავად. იმიტომ რომ ეხაც რო ეხაც რა რა ხდება, რეო ვერცეთი 18 წლიდან მოყოლებული 18-20 ასაკში. ვის აკავებ შავლომში? ყველა გამის მაინც აფრა. ყველა აბსოლუტურად ყველა მიდის, კი. ხო. ერთადერთი არის ცირეკიძე, ვინც 20 ლამდელებში არის წელს. ცირეკიძეს ვინიმეპატიაოდა. ხო, არა, აღნიშნავ, რომ ერთადერთი ისეთი მოთამაშე იყო, რომელიც არ უნდა რეპატიშებოდა საფრანგეთში, ხო? დანარჩენი ხა შარშან, ვინც ჩვენ ნაკრებში იყო გამორჩეული, ყველა წაიყვანეს და 80% წავიდა სოფლიოს დაწყებამდე თან და არა მერე. ხო, მოკეთ ესაა შავი ლომის სიახლეები ნაკრებზეც გითხარით და ესე თქვა, ეხლა ცოტა გავაქტიურდებით უკვე იწება ჯერ ახლა გაზონ სოფლიო მერე ჩვენი ნაკრებიც წესდება და მოკეთ ამ ნოსობაში ლუკას ჩამოაშვებულებიდან გავზიარდებით და უკვე შეება მე სამკაციანი აგე მიკროფონიც ვიყიდე მიკროფონები ხო ჩვენი პატრონების დახმარებით ჟორას იმითი რა ქვია ჟორას ჭორები გაგიდული ჭორები ვისაც გინდათ ხოლმე რომ ჭორები წინასწარ გაიგოთ გამოგვიწერეთ პატრონზე და ექსკლუზიურად მიიღებთ ჩვენ სიახლეებს ხო მოკეთ ეს იყო გახსნილი საკლუბო სეზონი მთავრდება მაგრამ ჩვენ ხელი ზაფხული იწყება ხო ორი კვირა გადარჩა 20 ლამდე სოფლიონ და მე
მერე ერთი კვირის თავზე უკვე სანაკრებო ტესტები იწყება და მოკლედ ხა ივლისის ბოლომდე გასართობი გვექნება და მერე უკვე რაგბი ჩემპიონშიპი იწყება. ხო, ნუ ჩვენ წყვეთხოში რა თქმა უნდა ჩვენ გაწეს მოყოლი უფრო არის ქართული რაგბის, ნუ მოკლედ ქართული რაგბი ხა გაცოცხლება. აქტიურ ფაზაში შევდივარ. ბათუმი ისა რა ქვია, მიდი, მოდი. ხო, და აღნიშნოთ რომ აგერ შეგახსენდა. ხო, რატო ჩვენ პროდიუსერ ნიკოს დიდი მადლობა რომ რატო შეგახსენდა და რატო არ მე აქ და რატო ლუკა წასული ლუკას აქ დაბადების დღე მინდა მიულოცო უსურვო რავი ჯანმრთელობა გახარება და ყველაფერი კარგი რაც თვითონ უნდა რომ აისრულოს ყველაფერი ასრულებოდეს და დიდი მადლობა ლუკას რომ არსებობს რაღაც თან დავიშვიდობ ხო უმოცა ლუკას აგერ ასე ვთქვათ სული ჩავდგმელია მისი რა ქვია ამ აბრაგალის სული ჩავდგმელი სექტორის სული ჩავდგმელი რავი ხა ასე ვთქვათ მიმოფანტული რაგბის გულშემატკივრების გამაერთიანებელი შეგვიძლია უწოდოთ ხო რავი ხო ესე ვთქვათ ლუკას უწოდოთ რომ ცანცარა რაგვის გულშემატკივრების სრული და გული. კი. ვისთვისაც რაგბი არის დალევა და გართობა. გაერთიანა, ჩაუდგა სათავეში და ესე ბიგატოვა შენ და დაგტოვა ჯეოხელში ახლა, მაგრამ არა უშავს დაბადების დღე აქ და ამის გამო ეპატიება გილოცო კიდე ერთხელ ლუკა. აი წავიდით ბოლოსკენ ხო? კი, დაასრულოთ და მოკეთ იწება სარაგბო თვე და წარმატება უსურვოთ ჩვენს ყველა ნაკრებს ახალგაზრდასაც და დიდებსაც. კარგად დავანდებოთ, მომავალში ხვედრამდე.